მნიშვნელოვანი და საინტერესო, ობიექტური და სანდო ინფორმაცია. მეცხრე არხი ჟურნალისტები ფაქტებისა და მოვლენების ეპიცენტრში. Რეგიონის ამბები ტელეკომპანიის ეთერში. Ვიყურეთ და მიიღეთ თქვენთვის საჭირო ინფორმაცია. ყოველ დღე, უცვლელი დროით, უცვლელ არხზე. Მოგესალმებით, დღის მთავარი თემებით ეთერშია მეცხრე არხი საინფორმაციო გამოშვება ეკოსტუდიაში თიკო კურტანიძე მუშაობს. ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ აწყვიტის ტერიტორიული ორგანოს მთავარი სპეციალისტი ქრთამის აღების ფაქტზე დააკავეს. ვალიკო ივანძე დანაშაულში შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ამხილეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიებამ დაადგინა, რომ ვალიკო ივანძემ თანამდებობრივი უფლება მოვალეობების შესრულებისას მოქალაქეებს ყალბი ცნობა დაუმზადა, რომელშიც მითითებული იყო არარეალური მონაცემები ხეტყის მასალის მოპოვებასთან დაკავშირებით, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით 600 ლარია იყო. სამართალდამცველებმა თანხა ნივთ მტკიცება დამოიღეს. გამოძიება ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ქრთამის აღების ფაქტზე ხილებულ და დაკავებულ იქნა ასპინძის რაიონის ტოლოშის თემის და სოფელ აწყვიტას ტერიტორიული ორგანოს მთავარი სპეციალისტი ვალიკო ივანიძე, რომელმაც სამსახურეობრივი უფლებამოვალეობების შესრულებისას მოქალაქეებს დაუმზადა და გადასცა ყალბი ცნობა, რომელშიც მითითებული იყო არარეალური მონაცემები ხეტყის მასალის მოპოვებასთან დაკავშირებით, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით მოითხოვა და აიღო 600 ლარი. თვითმართველობის არჩევნების მოახლოებასთან ერთად ახალციხის მერობის კანდიდატების ნაწილი წინასაარჩევნო კამპანიას აქტიურად აგრძელებს. ნაწილი კი ამ მრჩეველთან შეხვედრასა და საკუთარი პროგრამის გაცნობას ახლა იწყებს. ახალციხეში დარეგისტრირებული 9 პოლიტიკური ძალიდან თვითმართველი ქალაქის მერობისათვის ბრძოლას 5 მათგანი აპირებს. როგორია კანდიდატების საარჩევნო გოგმები? ლუკა გიორგაძე გიამბობთ. Ახალციხის მერობის კანდიდატები წინასაარჩევნო კამპანიას აქტიურად აგრძელებენ. მართველი პარტიის ახალციხის მერობის კანდიდატი ქალაქში რამდენიმე უბანზე უკვე მივიდა და საკუთარი საარჩევნო პროგრამა ამომრჩეველს გააცნო. არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში გიორგი კოპაძის ერთ-ერთი პრიორიტეტი ქალაქში მშენებლობის წამოწყება იქნება, სადაც კანდიდატის მტკიცებით ადგილობრივები დასაქმდებიან. გარდა ამისა, გია კოპაძისათვის ერთ-ერთი პრიორიტეტული სოციალური პროექტების განხორციელებაა. Თითეული ადამიანი ჩვენი პროგრამით იგრძნობს, რომ მისთვის მუშაობს ეს პროგრამა. Ეს არის სამედიცინო სფეროში დაвихმარებით, ეს განათლების სფეროში, დავაწესებს კონკურსებს, გამოცვლით ამ საკანალიზაციო სისტემებს, წყალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ინფრასტრუქტურის განვითარება და ტურისტული პოტენციალის გაზრდა, ეს ის ძირითადი მიმართულება იქნება, რომლის მიხედვითაც ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში იმუშავებს. გელა დემეტრაძე მეცხრე არხთან განმარტავს, რომ ქალაქში ბევრი პრობლემა დაგროვდა, მათ შორის სასმელი წყლისა და კანალიზაციის პრობლემებია. არ გასულა არც ერთი წელი ისე, რომ რაც გარკვეულ ფართობზე ასფალტი არ დაგებული იყოს, გზა არ მოწესრიგებული იყოს, როგორც სამანქანო ისე საფეხმავლო ქუჩები არ განათებული იყოს, ან სასმელი წყლის მაგისტრალის რეაბილიტაცია არ მოხდარიყოს, ან საკანალიზაციო სისტემის, ძირითადად იგივე პრობლემებია. უბრალოდ ბევრი კი გაკეთდა, მაგრამ ძალიან ბევრი დარჩა გასაკეთებელი და ჩვენ, რა თქმა უნდა, გამარჯვების შემთხვევაში ყველა ამ პროექტს გავაგრძელებთ. აქტიურ წინასაარჩევნო კამპანიაშია ჩართული თვითმმართველი ქალაქის მერობის ერთადერთი ქალბატონი კანდიდატი ნატალი სისვაძე. ალიანსი არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენელი ამბობს, რომ ქალაქში არსებულ პრობლემებს კარგად იცნობს. ნატალი სისვაძე არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრობლემის მოგვარებას სოციალურ სფეროში, ინფრასტრუქტურისა და განათლების კუთხით აპირებს. გარდა ამისა, ქალაქთან დაკავშირებით კანდიდატს სხვა გეგმებიც აქვს. Ამტკივნეულია ჩემთვის ემიგრაციის პრობლემა, რადგან საქართველოდან ძალიან ბევრი ადამიანია წასული ემიგრაციაში, დატოვებული ყავთ შვილები და ალბათ თუ იქნება სამუშაო ადგილები და მათთვის შესაფერისი ანაზღაურება, უმეტესი მათგანი ჩამოვიდოდა საქართველოში. მზრუნველობა მოკლებული ბავშვები, მიუსაფარი მოხუცები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ამათვის ეს ადამიანები ყველანი არიან მისახედები, რომლებზეც აუცილებელია ზრუნველობა.
Sărcinul campaniei spargleșit gres amamrcevel tam pirueli şehvedra gamarta sacartulot gziz merobis candidatba. Coșatoșul este mitmatis loganie sacartulot goilis care şi a cădă gaum dinere. Ismiçinepsrom amamrcevel serialuri da pirube piunda mises. Scuag candidat abismis causat coșatoșul calakis infrastructurului problem bis cadajra sa pireptumza. Misiuet mit erterti prioritetul iadamieni suplebe bis dat suai kneba. Ჩვენი პარტიის სლოგანია საქართველო წიგნის გარეშე. Ანალოგიურად ეს ლოზუნგი გადმოდის, სლოგანი გადმოდის ახალციხის სინამდვილეში. Ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი საფუძველი არის ის, რომ ჩვენ გვინდა ხალხს ღიად ყველა პრობლემაზე ვესაუბროთ და ხალხთან ერთად ყველა პრობლემა გადავწყვიტოთ. Uahlois trăiește și daizreps masahleu bastașe, hodreps nino burgena de ertiani opoziției smerobis candidati. Zazanatena de simtavari prioritate, calakis masahleu bisatui socialuri probleme bismogareba. Mizit mitarce un epșigamor jobișem trăiește, ahalțeheșe infrastructurism, asrige bastan ertat, prioritetul ligenda tuiscan uitareba ikneba. Romlis mohrivat, zazanatena de simt calakși seriozuli probleme bia. Problema bucs danjan dat fiz cotrit. Tuiton aș manca nebi, tuiton să se putea manca nebi. Ori modzule buni manca nacaut. Ai mai vizur nebi mazerom sau câte so. Anu euro ai euro standardul donis tuara mainz. Coșem tuvași mi-a xloie buni. Ikneba mam să xure obam. Ramodeni mi manca ni tahcuri. Ahcuvat să se putea xmare bas. Ახალციხეში დარეგისტრირებული 9 პოლიტიკური პარტიიდან მერობის კანდიდატი 5 მათგანს ხავს. Ვინ მოიპოვებს ახალციხელების ნდობას და ვინ გახდება თვითმმართველი ქალაქის მერი, ეს 15 ივნისს გაირკვევა. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებამდე 16 დღე დარჩა. Ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და პირობები ეთნიკური უმცირესობებისათვის ახალციხის მუნიციპალიტეტში არსებული საარჩევნო უბნებიდან 8 მათგანი სომხურენოვანია. Აქ მოსახლეობა ამბობს, რომ სხვადასხვა პარტიის მონაწილე კანდიდატები საკუთარ პროგრამას მოსახლეობას როგორც ქართულ, ასევე სომხურ ენაზე აცნობენ. ხელმისაწვდომია თუ არა საარჩევნო საკითხები ეთნიკურად სომეხი მოქალაქეებისათვის, თაკო ფეიქრიშვილი გიამბობთ. Cine s-a arcionat campanii spargleți, s-a arcionat candidate bine măsăclau bastan. Și a drept ახალციხის მუნიციპალიტეტის როგორც ქართველ, ასევე ეთნიკურად სომეხ măsăclau bastanat smartaven. Săcutar să amocmedo gegmas candidate bine adgilobruieptan tavat zarat genen. Etnicurat somehi măsăclau ba ambobstrom. Cine s-ar gătiril s-a arcionat programas isinik. Sopcure naze bucleti săhit verigeben. Tuncar odisat sopelșic candidati măsăclau bastuleba matzau barst tarjiman în targmis. Gătirilia sopcurat cartulat rusulat ară. Somkurat, cartulat, tațereli. Somkurat ar la paragoben. Cartuli, somehe caci, sus horov, sa cartuloși, chiar cartulat un aici odes. Asia, cartuli, cartuli, mai înțeles, baratebi, cartulat, modis magram. Aris tarjimanebi. Adgilul privitare, tu da, hlobi, arari, da, ușoata, ipironeba, argamoșta situaze. Aris, ci da, raionul din asarista, probleme bi arari. Partiebi din jur arăuim usul, când vii sara perioada cumt. Adgilobrivi arceuni biedă, când deputate vii da virciot. Numărul 8 merte, sarcevno ubani ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ სხვილიში მდებარეობს. Teritoria etnicurat somehi მოსახლეობით არის დასახლებული. Შესაბამისად, ამომრჩეველთა ერთიანი სიაც აქ როგორც ქართულ, ასევე სომხურ ენაზეა შედგენილი. Საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა განმარტებით, ორ ენაზე დაბეჭდილი სიები ამომრჩევლებს საკუთარი ვინაობის მოძებნას უადვილებს. Numere 21 ubani არის სომხურენოვანი ubani. Მოსაწვევი ბარათები დარიგებული აქვთ მოსახლეობას უკვე. Ნომრები ციციან, თუ რაღაც გაურკვევლობა მოდიან აქ ადგენენ, იმიტომ სიები გვაქვს გამოკული ორ ენაზე, სომხურ და ქართულ ენაზე და ყველაფერი მიმდინარეობს ნორმალურად. Centralul საარჩევნო კომისიაში ამომრჩეველთა ერთიანი სია ორ ენაზე ყველა იმ საარჩევნო უბნისათვის დაიბეჭდა, სადაც მოსახლეობა ეთნიკურად განსხვავებულია. Როგორც ნომერ 37 ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე განმარტავს, ორ ენაზე დაიბეჭდა საუბნო კომისიის წევრთა სახელმძღვანელო წიგნებიც. Ეთნიკური უმცირესობებისათვის ცესკომს გავს ღონისძიებას მესამე წელი ახორციელებს. Atunci, da, veștile ertiani se iau renovani, rocurs, etlis versia, ise samagido versia, șesabamisat, maceu, zliat, miuidne, da, cartul în azeta, sunt hure în azeta, erti de aici, mâna ce mi-a bine, bașet, anil, da, matui sa survel în azeta, aici, honda, misenhma, șesabamisat, aug, sau nu sa hamzuane lobit, cartul, da, sunt hure renovani, da, și da, uric, da, tu ca comisie, serviza, șesabamisat, ce uzliat, hamzuane lobit, nimic nu e vitat.
Numărul de mecudmete a halțării sarcinului olcii, rva somhure novani de arti cartul somhure șere ului ubania. Ac mucala ca epsi epsi sa cutar tavis gadamuc mai bisatuis, cartul e ni sarcodna problema sarce ocnis. Tutmet imnis adgilobruit uit martolobi sarcione bzematuis, biulet e nebiț orena ze iknibatam za debuli. Ahlagi cu aganeși gamutarebul, mișnoloman si e chleb scaveț, tot nahot sa cartul sambe bismimo hilva. Moharul Ivarum Dresbhavs Stumbrat, Sakartvelos dan Moldovisa da Ukrainis premier-ministrebi, amis shesakheb Germaniis kanclerma Angela Merkelma Gushin, Sakartvelos premier-ministr Irakli Gharibashvilitan, Ukrainis premier-ministr Arsen Yatseniuksa da Moldovas premier-ministr Yuri Liankastan ertobliv preskonferentsiaze ganatskhada. Misi vetkmit samie kveqana, romelis ertmanetisgan ganskhovdeba, ezebs mchidro megobrul kavshirebs Germaniastan, aseve Evropis kavshirtan aqmsavlit partnerobis parglebshi. Evrokavshiri qoveltvis miutitebs Rusets, igi tavs grznobs valdebulad Rusets miutitos. Avizi pasuchis mgablovii șezarat. Chuengsurs kidev ertxel gabusat khasis rusetan mimartebashi rom chuenguinda mokalakhema tavizi taircien romeli gzit tsavidnen ganatskhada Angela Merkelma. Azerbaijanul მხარე შესაძლოა ქართული წარმოების სამხედრო ტექნიკის შეძენით დაინტერესდეს. Ამის შესახებ აზერბაიჯანის თავდაცვის მინისტრმა ზაკირ ხასანოვმა საქართველოს თავდაცვის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ ბრიფინგზე განაცხადა. ზაკირ ხასანოვის თქმით, აზერბაიჯანი დაინტერესებულია დელტას წარმოებით. მისი ვიზიტის განმავლობაში დაგეგმილია დელტას მიერ მიწოდებული სამხედრო ტექნიკის აზერბაიჯანული დელეგაციისთვის გაცნობა. აზერბაიჯანის რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრი საქართველოში ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. აზერბაიჯანელ კოლეგას გენერალ პოლკოვნიკ ზაკირ ხასანოვ საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანი ამას მიძლობს. აზერბაიჯანის რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრის ოფიციალური ვიზიტი საქართველოში ხვალდასრულდება. მინისტრთან დღეს ერთად განვიხილეთ ორ მხრივი სამხედრო თანამშრომლობის დეტალები. ჩვენ ვისაუბრეთ სამხედრო ინდუსტრიების ფორმატში ორ მხრივ თანამშრომლობაზე, ასევე გამოცდილების და ინფორმაციის გაცვლაზე და ჩვენ ასევე ვისაუბრეთ სამხრივ ფორმატზე, საქართველო, აზერბაიჯანი, თურქეთის ფორმატში, ჩვენი თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავებასა და განვითარებასა. Თავდაცვის სამინისტრო ბარაკ ობამას განცხადებას მიესალმება. ჩვენ სიტყვა შევასრულეთ ამერიკელებთან და ნატოს სხვა მოკავშირეებთან ერთად. ავღანეთში 2014 წლის შემდეგ არასაბრძოლო მისიას გავაგრძელებთ. ეს განცხადება ირაკლი ალასანიამ ბარაკ ობამას განცხადების კომენტირებისას გააკეთა. თავდაცვის მინისტრის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს ავღანეთში არსებულ პოლიტიკას და საქართველო როგორც მათი საიმედო მოკავშირე მათუერთდება. შეგახსენებთ, რომ 28 მაის ბარაკ ობამამ 2014 წლის შემდგომ ავღანეთში ამერიკული სამხედრო კონტინგენტის შენარჩუნებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებას საქართველოს ხელისუფლებაში გამოეხმაურნენ და 2014 წლის შემდეგ ავღანეთში არასაბრძოლო მისიაში მონაწილეობის გაგრძელების შესახებ მზადყოფნა გამოთქვეს. თავდაცვის სამინისტრო მიესალმება ამერიკის მხარის და კონკრეტულად პრეზიდენტ ობამას განცხადებას, რომ ისინი გააგრძელებენ და უერთგულებენ საკუთარ პოლიტიკას 2014 წლის შემდეგ მხარი დაუჭირონ ავღანეთში უსაფრთხოების ძალების განვითარებას და ჩვენ როგორც საიმედო პარტნიორი ნატოსი, საიმედო პარტნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჩვენ სიტყვას შევასრულებთ და ამერიკელებთან და ნატოს სხვა მოკავშირეებთან ერთად გავაგრძელებთ არასაბრძოლო მისიას 2014 წლის შემდეგ ავღანეთში. Როგორ უნდა იმუშაოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან, პედაგოგმა ამასთან დაკავშირებით დღეს სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროექტის პილოტირება გაიმართა. მესამე კურსის სტუდენტებმა სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებთან მუშაობის, მათთან საუბრისა და მოსმენის წესებზე იმსჯელეს. ახალგაზრდებმა ღია გაკვეთილი ინგლისურ ენაზე ჩაატარეს. იგი სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტში ევროკავშირის პროექტის ტემპუსის ფარგლებში გაიმართა. Სწორად არის თუ არა შემუშავებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდებთან მუშაობის მოდელები.
საკითხს პროექტის მონაწილე დრეზდენის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის პროფესორი აკვირდებოდა. სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროექტი დუითი 4 მიმართულებით ხორციელდება: პედაგოგიური მიდგომები, ბავშვთა უფლებები, ეთნოსი და ისრაელისა და საქართველოს კულტურა. Ამ საკითხებზე უმაღლეს დაწესებულებებში სხვადასხვა აქტივობები ხორციელდება. Proiectul Eurocavșiris, programul Tempusis Parglep și Mimdinarovsta, Igioria Testhutmetel Stasuldeba. Programul Colepher Madalia Garga Chaiera, Esicoga Cotulisa de Cereuli, cu absolutura Tocovela, Metodi, Esicola Parag, Esicat Mosmenis, ca să pot trebuie ura treba unda mevacțio, Esicit Hargman, să desa trebuie ura în agama pe nebuliaris, aia miznebistis, pe programul Europa și Araris Mevebulida, Araris da fixire bulida, Zalier Momentona. Mizani ეს არის რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები ინტეგრირება, ხალხის ინტეგრირება მოხდეს, რომ ისინი გარიყულნი არ იყვნენ, რომ ისინი იყვნენ საზოგადოებაში, რომ ცხოვრობდნენ ისე, როგორც ისინი ცხოვრობენ, რომ არ იყვნენ ისინი დასაცინი და არ იგრძნოს მან თავი უხერხულად. Პირველი ივნის ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახური პატარებს ნაყინით გამომასპინძლდება. Ბავშვთა საერთაშორისო დღეს აქცია ახალციხის ცენტრალური პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩატარდება. Კულტურის სამსახურის უფროსი სპეციალისტის განმარტებით, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ღონისძიებების გამართვაც იგეგმებოდა, თუმცა სწავლის შეჩერების გამო გეგმა ვეღარ განხორციელდება. მაია სხირტლაძის თქმით, წელს 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მხოლოდ აქციით აღინიშნება. ღონისძიების განსახორციელებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 500 ლარი დაიხარჯება. Შეგახსენებთ, რომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მსოფლიოს ყველა ქვეყანაში აღინიშნება. დღესასწაული 1949 წლის ნოემბერში ქალთა საერთაშორისო დემოკრატიულმა ფედერაციამ დააწესა. მისი მიზანი მსოფლიოს საზოგადოებრივი აზრის მობილიზება და ახალი ომის საშიშროებისაგან ბავშვთა დაცვა იყო. Მის გამო რომ არის ინფექცია და ბაღები არის დათხოვილი, კონცერტს აღარ გავაკეთებთ, მაგრამ ღონისძიება მაინც ჩატარდება, მიიღებს აქციის სახეს. Ნაყინები ისე ვიქნება, პარკის ტერიტორიაზე ვიქნებით და გამვლელი, გამომვლელი ვეპატიჟებით ყველა პატარას, მშობლებმა მოიყვანონეს პატარები და ჩვენ მაინც დაურიგებთ მათ ნაყინებს და ასე აღნიშნავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. 4-დან 7 ივნისამდე ახალციხეში მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი გამართება, მასში საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის ახალგაზრდული გუნდები ჩაერთვებიან. ფესტივალი 4 ივნის 14 საათზე ახალციხის მიხეილ იაძის სახელობის სტადიონზე საზეიმოდ გაიხსნება. მესხეთის საერთაშორისო ფესტივალი მუნიციპალიტეტში უკვე მეორე წელია იმართება. ფესტივალის დირექტორის განმარტებით, შარშანდელთან შედარებით წელს სპორტული ღონისძიებების მასშტაბები გაიზარდა. ფესტივალი ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდმა დააფინანსა, მისი მხარდამჭერი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროა. მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი 7 ივნის დაიხურება გამარჯვებულები თასებითა და მედლებით დაჯილდოვდებიან. Და მესხეთში, კერძოდ ახალციხეში ტარდება დიდი საერთაშორისო ფეხბურთი, მასობრივი ფეხბურთი ბავშვებს შორის, სადაც მოწვეული იქნებიან ჩვენი თუ მეზობელი ქვეყნებიდან საფეხბურთო კლუბები, ეს არის სომხეთი და აზერბაიჯანი. Მე ვიმედოვნებ, რომ ეს ტურნირი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ მასში იქნებიან ჩართული ჩვენი ახალგაზრდები. ეს ღონისძიება მნიშვნელოვანი იმით, რომ ხელს უწყობს ქვეყანაში მასობრივი ფეხბურთის განვითარებას, რომელიც თავის მხრივ არის იმის გარანტია, რომ დაიბადებიან ახალი ლიდერები, მოხდება ახალი ფეხბურთელების გამოვლენა, რაც სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს უმთავრესი პრიორიტეტია და ყველა ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, თუ მიიღებს მონაწილეობას და დაესწრება მსგავს ფესტივალებში, იქნება მასობრივი ფეხბურთის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წინადადგმული ნაბიჯი. მესხეთის საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნება 4 ივნის 2 საათზე. Წელს განსხვავებით სხვა წლებისგან გავაფართოვოთ ფესტივალი და ჩართული იქნება საქართველოს რეგიონები ყველა. ასევე ველოდებით აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან საფეხბურთო გუნდებს. ასე რომ გელოდებით 4-ში 2 საათზე ახალციხეში. ქრისტიანულმა სამყარომ მაცხოვრის ამაღლების დღესასწაული ზეიმაქ სადღესასწაულო ლიტურგია საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში შესრულდა. Როგორ აღნიშნეს მაცხოვრის ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული მართლმადიდებელმა კათოლიკურმა და სომხურმა სამოციქულო ეკლესიებმა, ნინო ბერძე კი ამბობთ.
29 მაისს ქრისტიანულმა სამყარომ ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული ზეიმა. ახალციხის მაცხოვრის ამაღლების სახელობის ეკლესიაში წირვა დილის 9 საათზე დაიწყო. სადღესასწაულო ლიტურგია ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა მღვდელმსახურებთან ერთად აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მეოფე თეოდორე მრევლს მიმართა და დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მან მრევლს უფლის სიყვარულისკენ მოუწოდა და აღნიშნა, რომ მაცხოვრის ამაღლებით კაცობრიობამ კიდევ ერთი სასწაული იხილა. მეოფე თეოდორემ განმარტა, რომ ყველა ადამიანმა საკუთარი სული უნდა მომზადოს, რათა მასზე უფლის მადლი გადმოვიდეს. დღევანდელი დღე მიულოცესრულიად საქართველოს და განსაკუთრებულად ამ ტაძრის, ამაღლების სახელობის ტაძრის მრევლს, ღვთისმსახურებს და ყველა აქ მლოცველ ადამიანს. დღეს განსაკუთრებული დღე არის ახალციხისთვის, რადგან ჩვენ დღესასწაულობთ ახალციხის ტაძრის ამაღლების დღესასწაულს და მინდა განსაკუთრებულად დავლოცო ჩვენი ქალაქი და შევთხოვო ახლად ამაღლებულ უფალ იესო ქრისტეს, რომ თავისი კალთა გადმოაფაროს ჩვენს ქალაქს, ამ ქალაქში მცხოვრებ ყველა ადამიანს და დაიცვას და კეთილდღეობა მიანიჭოს ჩვენ ხალხს. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. დღეს არის უდიდესი ბრწყინვალე დღესასწაული, შეხედეთ. ღმერთმა გაგვიბრწყინა, წვიმა მოგვაშორა, არ დავსვებული ყავ და ლამაზად ჩაგვეტარებინა, დიდება უფალ ჩაგვატარებინა ლამაზად. ამაღლების დღესასწაულს ულოცავ ახალციხელებს, მთელ საქართველოს მიულოცავ, უსურებ ჯანმრთელობას, სიკეთეს და კაი ცხოვრებას. მე ულოცავ მთელ საქართველოს ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულს. ეს დღესასწაული ყველა ქართველის თვი კაია, იმიტომ რომ უფალია მაღლა. მე 83 წლის ქალი ვარ და ამ ტაძრის მშენებლობა რო დაიწყო, ერთი წუთით არ მიმიტოვებია ეს ტაძარი. ვეხვეწებოდი უფალს, ღმერთო იმდენ ხანს მაცოცხლე, რომ აი ამ ტაძარში ვიარო მეთქი, აი ვიცოცხლე აქამდე. გილოცავ ბრწყინვალე დღესასწაულს თქვენ თელს ჩვენ საქართველოს ედიკო. დაესარით ბრავალს, იხარეთ, იდღეგრძელეთ და კარგად იყავით. ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული ახალციხელმა კათოლიკე მრევლმაც აღნიშნა. სადღესასწაულო ლიტურგია რაბათის წმინდა სავარდის სახელობის ტაძართან არსებულ სამლოცველო სახლში ჩატარდა. ეკლესიის წინამძღვარმა ტომა ჟურონსკმა მრევლს დღესასწაული მიულოცა და აღნიშნა, რომ უფალი არის სიყვარული, რომელიც ადამიანებმა საკუთარი გულებით უნდა ატარონ. გილოცავთ ამაღლების დღე. დღეს იესო მიდის წაში და ჩვენ ვფიქრობ, რა არის წაში. Юрий Гагарин полетел в космос и сказал, Бога нет. Сад арис есо. Ма ца арис чвени гульши. Роц арис сихварули, роц арис эртоба, ак арис гмер. Килоца тревандел дрес уплис амаглебис дресасаулия. Квелас джамптелобас кисурвебт да уфали кфаравдет мшвидоба ყოფილიყოს ყოველთვის. 28 მაისს ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული სომხურმა სამოციქულო ეკლესიამაც იზეიმა. დღესასწაული ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს კი ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა მიულოცა. გიორგი კოპაძე ახალციხის გრიგოლ განმანათლებლის სახელობის ტაძარში წირვას დაესწრო. ლიტურგიის დასრულების შემდეგ კი სომხური სამოციქულო ეკლესიის მრევლს საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. იგი ტაძრის მღვდელმსახურს გამარჯვების შემთხვევაში ეკლესიამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაციას დაპირდა. ეს არ არის არავითარი აგიტაცია, უბრალოდ მოведით მოსალოცად მათთან. მჯერა ჩემი ხალხის, იმ ადამიანების და პირდები თითოეულ მათგანს ამ ჩვენი ურთიერთდაჯერების რეჟიმში, რომ ყველაფერი ის, რასაც მე პირდები ჩემ მოსახლეობას, ჩემ ახალციხელებს, ჩემ საყვარელ ადამიანებს, რომლებსაც თითოეულ მათგანს მე ძალიან ახლოს ვიცნობ და თითოეული ქუჩის, თითოეული უბნის, თითოეული დასახლების პრობლემა ძალიან კარგად ვიცი. პირდები ერთ რამეს, რომ ეს პრობლემები აუცილებლად გადაწყდება. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა ქრისტიანულ ტაძარში და მათ შორის ჩვენთანაც დღესასწაულო ლიტურგია აღვლინა. ჩვენი ეკლესია ნებისმიერ დროს, ნებისმიერი საჯარო მოხელისათვის ღიაა და მზად ვართ. მოვისმინოთ მათი აზრები და ხედვა. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მხრიდან საქართველოს ერთგულება დავუმტკიცოთ, ერთად ვიცხოვროთ ერთ ქვეყანაში და ვილოცოთ. დღეს ჩვენ ეკლესიის ეზოში იყო შეხვედრა ბადონი გია გობაძესთან ერთად, ხალხს ძალიან კარგად ილაბარაკეს, რაღაც იმედი მაქვს, რომ ეგ რაც ლაბარაკობენ, ეგ ქაღალდზე არ დარჩება და იქნება ხალხისთვის კარგი, თუ გააკეთებენ, ვინც რას შეპირდება ხალხს.
Amaglebis დღესასწაული ქრისტეს საყდგომიდან მე-ორმოცი დღეს, მეექვსე კვირის ხუთშაბათს აღინიშნება. წმინდა სახარების მიხედვით 40 დღის განმავლობაში ქრისტე თავის მოწაფეებს ეცხადებოდა და ღვთისმსასუფევლის შესახებ მოუთხრობდა. Როგორც იოანე ოქროპირი გვაუწყებს, მაცხოვარი მოციქულებს სასუფევლის საიდუმლოებებს ასწავლიდა, რომელიც მაცხოვრის აღდგომამდე მათთვის გაუგებარი და მიუწვდომელი იყო. Ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი ხვალ სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით, ასევე გავიგოთ, როგორია ვალუტის გაცვლითი კურსი ლართან მიმართებაში. Ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია მეკეთილი სურვილებით ხვალამდე გემშვიდობებით. Დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.